მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩემი YouTube-ის ახალი არხი, ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, იმიტომ რომ დღევანდელი ვიდეოც და მომავალი ვიდეოებიც იქნება ძალიან საინტერესო. ახლა რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, ვინც უკვე ნახა ჩემი Instagram-ის გვერდი, სადაც გუშინ დავაანონსე დღევანდელი ვიდეოს შესახებ, ალბათ იცით თუ რაზე იქნება, თუმცა ვინც არ იცით, მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ დღეს კი არა და გუშინ ჩამომივიდა ჯეიმს ჩარლზის პალიტრა და დღეს მინდა თქვენთან ერთად პირველად დავტესტო ეს პალიტრა, იმიტომ რომ ჯერ თითიც არ დამიკარებია. დღეს მინდა აბსოლუტურად ყველა ფერი დავტესტო, თუ რამდენად ინტენსიურია, თუ რამდენად პიგმენტურია და შემდეგ გავეკეთო რაიმე მაკიაჟი. ჯერ ზუსტად არ ვიცი რა ფერებში გავეკეთებ, იმიტომ რომ უამრავი ფერია აქ და ნებისმიერი ფერის მაკიაჟი შეგიძლია გაიკეთო. მოკლედ, ეხლა ვნახოთ პალიტრა, გავხსნათ ყუთი და პირველ რიგში დავათვალიეროთ ფერები. თუმცა მანამდე მინდა რაღაც გითხრათ ამ პალიტრაზე. ზოგადად ძალიან დიდი ხანია უკვე მინდა ამ პალიტრის გამოწერა, თუმცა ყოველ ჯერზე, როდესაც შევდიოდი საიტზე, არასდროს არ იყო სტოკში. ყოველთვის იყო ამოწურული რაოდენობა, მაგრამ სწორედ იმ ამბის შემდეგ როგორც იცით, რამდენიმე კვირის წინ ჯეიმს ჰქონდა საკმაოდ დიდი სკანდალი YouTube-ზე სხვა ბლოგერთან ერთად, ტატისთან ერთად. არ ვიცი, ამან გამოიწვია თუ რისი ბრალია, მაგრამ სწორედ ამ სკანდალის შემდეგ, როდესაც შევედი სრულიად შემთხვევით მორფის ოფიციალურ საიტზე, ჰოი საოცრებაო, ჯეიმის ჩარლზის პალეტი სტოკში იყო და მეც რა თქმა უნდა იმ წამს ვიყიდე და დაახლოებით 3 კვირაში ჩამომივიდა შეკვეთა. რაც შეეხება პალიტრის ფასს, მე პირადად ეს პალიტრა ვიყიდე მორფის ოფიციალურ საიტზე. სიმართლე გითხრათ, არც კი ვიცი სხვაგან თუ იყიდება კიდევ სადმე. თუმცა რა თქმა უნდა მორფის ოფიციალურ საიტზე ორიგინალი პალიტრა იყიდება, როგორც ვიცი, ფეიქ პალიტრებიც უკვე არის გამოსული. ხოლო პალიტრის ღირებულება არის $40, ამას ზემოდან ემატება შიპინგი და დაახლოებით $100 დამჭირდა საქართველომდე მისი ჩამოტანა. ეხლა კი მინდა გავხსნა ეს პალიტრა და გაჩვენოთ მისი უნიკალური ფერები. პალიტრა შედგება 39 სრულიად განსხვავებული ფერისგან და მისგან შეიძლება ძალიან ბევრნაირი მაკიაჟის გაკეთება, ძალიან ბევრი ფერის თამაში, ასე ვთქვათ, და უამრავი ექსპერიმენტის ჩატარება, რაც როგორც იცით, ძალიან მიყვარს. როგორც უკვე გითხარით, მინდა მაქსიმალურად ბევრი ფერი დავტესტო დღეს. ფიზიკურად ამას მაკიაჟის გაკეთების დროს ვერ მოვახერხებ, ამიტომ სანამ მაკიაჟის გაკეთებაზე გადავალ, მინდა ხელზე დავტესტო უფრო მუქი ფერები, რადგან მუქი ფერების ინტენსიურობა და პიგმენტურობა უფრო მეტად მაინტერესებს და ასევე რა თქმა უნდა ბზინვარე ფერებიც, თუმცა ეს ღია ნეიტრალურ ფერებს დიდად არ დავტესტავ, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, ამისთვის ხელიც არ მეყოფა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფერია. მოდით დავიწყოთ მუქი ფერებით, როგორც უკვე გითხარით და პირველი დავტესტოთ შავი. ყველა ფერს აქვს თავისი სახელი. ზოგადად ეხლა ძალიან მოდაშია ეს ტენდენცია, რომ ცალ-ცალკე ფერებს თავისი სახელი მიენიჭოს. ადრე რა თქმა უნდა იყო დანომრილი და ძალიან მარტივად წყვეტდნენ ამ ამბავს, მაგრამ ეხლა გადაწყვიტეს, რომ ცოტა არ იყოს იტრიპაჩონ და ესე სხვადასხვა სახელებს არქმევენ ამ ძალიან ბევრ ფერს. Oh my god. Look at that, guy. Who are you? შავი საკმაოდ პიგმენტურია, შეიძლება თვალ ძალიან ინტენსიურად ხელზე ვერ დავიტანე, თუმცა აქვე ისიც გაითვალისწინეთ, რომ ხელზე რა თქმა უნდა არ მისვია არც კორექტორი, არც დამატენიანებელი, არც ხელზე არ მისვია არაფერი, სრულიად მშრალია და აი ამის კვალობაზეც კი ძალიან ინტენსიური იყო. თუ რა თქმა უნდა კორექტორს დაიტანთ და კორექტორის ზემოდან წაისვამთ უკვე თვალის ჩრდილს, რა თქმა უნდა ბევრად უფრო პიგმენტური იქნება და ამას უკვე მაკიაჟის გაკეთების დროს გაჩვენებთ. შეიძლება ითქვას, რომ ყავისფერი უფრო პიგმენტურია ვიდრე შავი. ნუ ყოველ შემთხვევაში მშრალ ხელზე ასეა. თვალზე ჯერ არ ვიცი. ეხლა კი ვნახოთ, როგორი პიგმენტაცია ექნება მას თვალზე, სადაც რა თქმა უნდა წავისვამ ჯერ კორექტორს.
ვექტორი უკვე წავისვით თვალზე, ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ თვალის ჩრდილების დატანაზე. სიმართლე გითხრათ, ჯერ არ ვიცი როგორი ლუკი მინდა რომ გამომივიდეს, მაგრამ მინდა რომ იყოს განსხვავებული, მინდა რომ იყოს ძალიან ბევრი ფერი და ცოტა ვიექსპერიმენტო. თან მინდა რაც შეიძლება ბევრი ფერი დავტესტო თვალზე, თქვენთვისაც რომ უფრო თვალსაჩინო იყოს მისი ხარისხი, მისი პიგმენტაცია და ასე შემდეგ. და ზოგადად ტრენდია რომ ამ პალეტიდან იკეთება ძალიან განსხვავებულ და ექსტრავაგანტულ ლუკებს და ვნახოთ დღეს მე როგორი გამომივა. რაც შეეხება ფუნჯს, დღეს ამ პალეტთან ერთად ჩამოვიდა ერთი ფუნჯი, რომელიც პალეტის შეძენის დროს შევიძინე, ეს არის მორფის E23 ფუნჯი, რომელიც სხვა უცხოელი ბლოგერების რეკომენდაციით შევიძინე, თუმცა სიმართლე გითხრათ ვიდეოებში უფრო პატარა ჩანდა, ვიდრე რეალურად არის. ალბათ თქვენც ახლა უფრო პატარა გეჩვენებათ, ვიდრე რეალურად არის, მაგრამ არ შეცდეთ. საკმაოდ დიდია, შეიძლება ითქვას, რომ იმაზე დიდიც კი, ვიდრე კიკოს ფუნჯი, როგორც იცით, კიკოს თვალის ფუნჯი იყო ყველაზე დიდი ჩემი ფუნჯებიდან და სწორედ ამ ფუნჯით ვიწყებდი მაკიაჟის გაკეთებას და ახლა მომიწევს რომ დღეს მინდა რომ ესეც დავტესტო მოკლედ და მომიწევს რომ უფრო დიდი ფუნჯით გავიკეთო და იმედია გაამართლებს და რაღაც საშინელებებს არ ჩაიდენს. თუმცა მე მჯერა მორფის ფუნჯების, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან კარგი ხარისხისაა. პირველ რიგში დავიდან აი ამ ფერს, რომელიც ოდნავ გადადის სტაფილოსფერში, ამ ფერს ქვია Rusted. ცითრა ვერ ვიტყვი რომ გასაგიჟებლად პიგმენტურია, იმიტომ რომ ამაზე უფრო ბევრად პიგმენტურ თვალის ჩრდილებთან ეს მიმუშავია. თუმცა მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგად იშლება, ასე ვთქვათ, არ იფანტება ფერი და მიყვება მხოლოდ ფუნჯის მოძრაობას. ეს ძალიან დიდი კომფორტია, როდესაც თვალის ჩრდილებთან მუშაობ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თვალის ჩრდილი დამიტესტავს, რომელიც ყოფილა ძალიან პიგმენტური, მაგრამ აი ჩაშლის დროს სხვადასხვა მიმართულებით მიდის, ძალიან მიჭირს მისი ჩაშლა და ეს პრობლემა ნამდვილად არ უნდა შემექმნას წესით აი ამ თვალის ჩრდილებთან. შეეხება ფუნჯს, თავიდან ცოტა სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მომეჩვენა. მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან კარგია პირველი ფერის ჩაშლისთვის. პირველი ფერით ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან კარგად ჩაიშალა, არანაირი ზოლები არ არის, შეიძლება ძალიან პიგმენტური არ არის, თუმცა ყოველ შემთხვევაში პირველი ფერისთვის ძალიან ნორმალურია. ახლა გადავალ შედარებით მუქი ფერის თვალის ჩრდილზე და ამ შემთხვევაში ეს იქნება 10% off. რაც შეეხება ფუნჯს, რა თქმა უნდა, ვიყენებ ოდნავ უფრო პატარა ზომის ფუნჯს და ეს არის M451 ნომერი ფუნჯი. არ ვიცი, იცით თუ არა, მაგრამ ძალიან სასაცილო ფაქტი უნდა მოგიყვეთ, როდესაც დაიწყო ასე ვთქვათ სკანდალი ტატისა და ჯეიმს შორის, ძალიან ბევრმა ადამიანმა, ვისაც ჰქონდა ნაყიდი უკვე ჯეიმს ჩარლზის პალეტი, გაანადგურა, ამაზე ვიდეოები გადაიღო, დადებდნენ YouTube-ზე, Instagram-ზე. არ ვიცი, რამდენად უგუნური უნდა იყო ადამიანი, რომ გადაიხადო $40 თვალის ჩრდილების პალიტრაში, თან უხარისხოში კი არა, ძალიან ხარისხიან თვალის ჩრდილების პალიტრაში და იმის გამო, რომ ჯეიმსი გაეხო სკანდალში, შენ ეს გაანადგურო. დარწმუნებული ვარ, ჯეიმსის ბოლო ვიდეოს შემდეგ ძალიან ინანეს ამ ადამიანებმა, რომ გაანადგურეს ეს პალიტრები. ყოველ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ მეც ცოტა არ იყოს ოდნავ დამეკარგა შთაბეჭდილება ჯეიმს ჩარლზზე, სანამ სიმართლე ბოლომდე გაირკვევა და არავითარ შემთხვევაში თვალის ჩრდილების პალიტრას ასე ნამდვილად არ მოიქცეოდ, იმიტომ რომ არ ვიცი, თვალის ჩრდილების პალიტრამ რა დააშავა. რას არ აკეთებს ეს ხალხი იმისთვის, რომ ვიდეოს ბევრი ნახვა გქონდეს. ახლა გადავიდეთ კიდევ უფრო მუქ თვალის ჩრდილზე, რომელიც არის მუქი ყავისფერ იასამნის ფერის. ამ ფერს ქვია ვენი. ერთად ჩემო თვალზე საერთოდ შავი ჩანს. ესეთი მუქი არ მინდოდა. What did you do to me? კარგი, მოდი. მაქსიმალურად ჩავშლი ამას. იქნებ გაღიავდეს როგორმე. დღეს ნახევრად კატქრის ვიკეთებ, მთლიანად არა და შესაბამისად ნახევრად დავფარავ ჩემს ზედა ქუდს და სრულიად განსხვავებული ფერით. ხოდაშორის ძალიან ბევრი ადამიანი მეუბნება, რომ ძალიან უჭირთ კატქრისის გამოკვეთა. დამიჯერეთ, ეს არის პრაქტიკის შედეგი, თავიდან მეც არ გამომდიოდა, რა თქმა უნდა, კარგად, თუმცა ესე მეცადინეობაში და პრაქტიკაში ყველაფერი მოდის და მეც ასე ვთქვათ დავამუხამე კატქრისის გაკეთება.
რაც შეეხება ქათქრისის დამთავრებას, ეცადეთ რომ მაქსიმალურად იყოს გარდამავალი. მე გირჩევთ ძალიან მარტივ ხრიქს. როდესაც მორჩებით ქათქრისის გაკეთებას, უბრალოდ კორექტორის დატანას, შეგიძლიათ ბოლოში ესე თითით დააფიქსიროთ ბოლო ნაწილი და თავისთავად უკვე ხდება გარდამავალი თვალის ჩრდილი და კორექტორი ერთმანეთში. ახლა კი რაც შეეხება განსხვავებულ ფერს ქათქრისზე, გადავწყვიტე რომ წავისვა ბზინვარე ლურჯი, სხვადასხვა ამბოლო დროს ძალიან მომწონს ყავისფერის და ლურჯის კომბინაცია, თუმცა მანამდე აუცილებლად უნდა შევასხა ჩემს ფუნჯს დერმატოლოგიური წყალი, რომ კიდევ უფრო პიგმენტური გახდეს თვალის ჩრდილი. და ამ შემთხვევაში ბზინვარი თვალის ჩრდილი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ის უნდა იყოს ყველაზე პიგმენტური, იმიტომ რომ თვალის შიდა კუთხეში მდებარეობს და მთელი აქცენტი იქნება სწორედ მასზე. ახლა მხოლოდ გარე კუთხეებში ვიმატებ შავი ფერის თვალის ჩრდილს და ძალიან ოდნავ ჩავშლი მას. სანამ გადავალ ქვედა ქუთუთაზე უცებ წავისვამ ტონალურს, გამოვიყენებ ამ ორი ტონალურიდან ორივეს, იმიტომ რომ ფენთი ბიუთი არის ძალიან მუქი და ჰუდა ბიუთი არის ძალიან ღია, ამიტომ გავურებ ერთმანეთს და მივიღებ იდეალურ ფერს. სხვადასხვა გავს ხრიკებს ძალიან ხშირად ვატარებ ხოლმე და მინდა თქვენს გირჩიოთ და რეკომენდაცია გავუწიო, იმიტომ რომ თუ შემთხვევით გამოიწერეთ ტონალური, რომელიც არ მოუხდა თქვენს სახეს, არის ძალიან ღია, ან პირიქით ძალიან მუქი, შეგიძლიათ ძალიან მარტივად გაურიოთ უფრო ღია ან უფრო მუქი ტონალური და დაარეგულიროთ თქვენი კანის ფერის მიხედვით. ახლა გადავინაწილებ სპონჟითაც, რომ არანაირი ზოლი არ დამრჩევს კანზე. სანამ საბოლოოდ მორჩები ზედა ქუთუთას დამრჩა ლაინერი და ტუში. წავისვამ ლაინერს. ძალიან წვრილად, თუმცა გრძლად, რომ ვიზუალურად ჩემი თვალი კიდევ უფრო დაგრძელდეს. ამ შემთხვევაში ლაინერს ვისვამ თვალის შუა ნაწილიდან, დასაწყისიდან არ ვიწყებ. ახლა ქვედა ქუთუთაზე ძალიან თხლად ვისვამ შავ ფანქარს, ეს არის ესენსის შავი ფანქარი. ძალიან ფრთხილად იყავით, როდესაც ქვედა ქუთუთაზე ვისვამ შავ ფანქარს, რადგან შეიძლება ვიზუალურად თვალი ამან ძალიან მრგვალი გახადოს, ამიტომ მაქსიმალურად თხლად უნდა წაისვათ. იმისათვის რომ დასრულებული სახე მივცე ჩემს თვალებს, აუცილებელია ქვემოთაც დავიმატო თვალის ჩრდილი. რაც შეეხება ტუშს, ეს არის ალექსის ექსტრემი, ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი ტუში, იმიტომ რომ ძალიან პრეხს და ვიზუალურად ძალიან აგრძელებს სამწამებს. ახლა გადავიდეთ ჰაილაიტერზე, რომ ჩემს მაკიაჟს უფრო მეტი ექსტრავაგანტულობა და სექსუალურობა მივანიჭა. გამოვიყენებ, რა თქმა უნდა, ჩემს საყვარელ ოფრას ჰაილაიტერს. Oh my god! You are so perfect! და დაგვრჩა ტუჩები. რა თქმა უნდა, როდესაც თვალზე ასეთ მუქ მაკიაჟს ვიკეთებთ, ტუჩები აღარ უნდა გადავტვირთოთ და გამოვიყენოთ მაქსიმალურად ღია ფერის ტუჩსაცხი. ამიტომ დღეს გამოვიყენებ ალექსავიანის ბრაუნ მიუთ ტუჩსაცხს. ახლა დავიფიქსირებ ჩემს მაკიაჟს კოდალის სილამაზის ელექსირით და ჩემი დღევანდელი ლუკიც მზადაა. ახლა მინდა რამდენიმე სიტყვით შევაჯამოთ ჩემი დღევანდელი ვიდეო და ჩემს ჩარლზის თვალის ჩრდილების პალიტრა. მინდა გითხრათ, რომ აღფრთოვანებული ვარ ამ პალიტრით, თუმცა
ვერ გეტყვით რომ გამიკვირდა, იმიტომ რომ სწორედ ასეთი მოლოდინი მქონდა. ნამდვილად ბუმი იყო ინტერნეტში ატეხილი, დღემდე არის ეს ბუმი და ნამდვილად არ იყო უსაფუძვლოდ, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაღალი ხარისხის თვალის ჩრდილების პალიტრა შეიძლება ცოტა ძვირია ქართული რეალობისთვის 100 ლარი თვალის ჩრდილების პალიტრისთვის, მაგრამ დამიჯერეთ, აი ამ პალიტრიდან ძალიან ბევრი სხვადასხვა ლუკის შექმნა შესაძლებელი, იმიტომ რომ თითქმის ყველანაირი ფერია, შეგიძლიათ ძალიან ბევრი ექსპერიმენტოთ და ძალიან ბევრი სხვადასხვა ხასიათის მაკიაჟი გაიგეთოთ. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, შემოკარგებო, როგორ მოგეწონათ ჩემი დღევანდელი მაკიაჟი, როგორ მოგეწონათ ჯეიმს ჩარლზის პალეტი, მისი ფერები, პიგმენტაცია, ინტენსიურობა და ასე შემდეგ. მინდა რომ თქვენი აზრი კომენტარებში დააფიქსიროთ. მოკლედ, ეს იყო ჩემი დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწონათ არავითარ შემთხვევაში არ დაგავიწყდეთ მისი დალაიქება, არხის გამოწერა. მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დროებით.